Cartul tradiției დამზადებული თიხისა და ტექსტილის ნივთები, ხელნაკეთი აქსესუარები, თავის მოვლის ბუნებრივი საშუალებები, ადგილობრივი სამზარეულო. Am და სხვა ხელნაკეთი ნაწარმის დათვალიერება და ყიდვა 100 ქალის მეწარმის ბაზარზე, დედაენის ბაღში იყო შესაძლებელი. Barbare Galdava ადგილობრივი ნატურალური ნაჭრით საბავშვო კარვებს, საქანელებს, წინსაფრებსა და ჩანთებს საკუთარ სახელოსნოში ამზადებს. Ის მოხარულია, რომ სხვა ქალ მეწარმეებთან თანამშრომლობის შესაძლებლობა მიეცა. Am tăiat un din nișoanele băcămas, cinoaba dobas, adamiane biscat cinoabas, cu amețarme biscat cinoabas, dar motivația este care biet, mai este vădzliere, tot vechi mare biet, cu adus coragate, bșira, zan zan, gundure biet, tot zan, își tii, ertiane biet, am șemt coș. USA dis programa și anu am carantini strost, dau registre de dagaviare, traininge, biromeni, martla zan, magari, cu da gamzarda, anu ganetle biscut, hitat zan, vechi mare bada, sebe, își tii gonistie, bebe, mitumetes, rat Supra maștaburi a gonisieva, ca ați cartul Adamian, tu uți hoile, șeni, armoie bat, nați armia, zandi, nu știu, vas. Asimeț armis bazari, te da enis bach și programa USAID, Yes Georgia's organizebit ca imarta. Kali meț armis mie șecnili, helnak eti nu te biscamo pe nagaridoaze, munați leobis misahebat, cuernis maștabit, te da calaci, asi kali meț arme ceamauida. Გამოფენა გაყიდვა ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა საქართველოში, კელი დეგდანმა გახსნა. მისი თქმით, მეწარმეების ნაწილმა პროექტში საელჩო მხარდაჭერით მიიღო მონაწილეობა. Მოხარული ვარ, რომ აქ საქართველოს 100 ქალ მეწარმესთან ერთად ვარ. Როგორც USAID-ის, ისე ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო და კერძო სექტორის პარტნიორი, მიკროსაფინანსო კრისტალი, ბევრ მათგანს დაეხმარა ბიზნესის განვითარებაში, როგორც დაფინანსებით, ასევე ტრენინგებითა და პროფესიული კონსულტაციებით. ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო სიამაყის გრძნობით ეხმარება ქალ მეწარმეებს, რადგან მთელ მსოფლიოში ქალების წვლილი უმნიშვნელოვანესია ეკონომიკის ზრდის, განმტკიცებისა და სტაბილურობის საკითხებში. Programa USAID Yes Georgia ახალგაზრდა მეწარმეებს უწყობს ხელს. Პროგრამაში დღემდე 1500-მდე მეწარმე მიიღო მონაწილეობა. Ქალი მეწარმის ბაზრის ორგანიზატორების თქმით, Yes Georgia-ს და გამოფენა გაყიდვის მიზანია მეწარმე ქალების პროფესიული ზრდის ხელშეწყობა, მათი საქმიანობის არეალის გაფართოება და მათი ნაწარმის ფართო საზოგადოებისთვის გაცნობის შესაძლებლობის მხარდაჭერა. Ჩვენ გჯერა, რომ მეწარმეობა არის ერთ-ერთი გამოსავალი ჩვენი ქვეყნის ეკონომიკისთვის, ქალებს განსაკუთრებული როლი ენიჭებათ ამ საქმეში. Რა თქმა უნდა, არ გამორიცხავს ეს მამაკაცების მხარდაჭერასაც, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ შექმნით სპეციალური სერვისები, რომელიც ეხმარება დამწყებ ქალ მეწარმეებს, ისევე როგორც გამოცდილ ქალ მეწარმეებს. Pandemiam სხვადასხვა ბიზნესი რთული გამოწვევების წინაშე დააყენა. Ადგილობრივ მეწარმეებს განსხვავებულ სამუშაო პირობებთან ადაპტაცია მოუხდათ. Ასი ქალი მეწარმის ბაზრობა ამ გამოწვევების ერთ-ერთი საპასუხო მაგალითია. Თორნიკე კოპლატაძე, Euronews Georgia.